საქართველოს ევროკავშირის კანდიდატის ქვეყნის სტატუსის მოლოდინში ევროკავშირის გაფართოების შესახებ საბჭოს დასკვნის პროექტს წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრები 12 დეკემბერს განიხილავენ, 14-15 დეკემბერს კი საბოლოო გადაწყვეტილებას სახელმწიფოთა ლიდერებმა ევროპულ საბჭოში უნდა დაადასტურონ. გავრცელებული ინფორმაციით, წინასწარ დოკუმენტში საქართველოს შემთხვევაში საბჭო განსაკუთრებით გამოყოფს და მიესალმება მთლიანობაში კარგ საკანონმდებლო ჩარჩოს და ინსტიტუციურ მოწყობას. მივესალმები ჩემს პირო სტუმარს, ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარეს მიხეილ სარჯველაძეს. ბატონო მიხეილ, მადლობა რომ გამონახეთ დრო და მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. თქვენ დიდი მადლობა, მოგესალმებით და მაყურებელს მივესალმები. ბატონო მიხეილ, 15 დღე დარჩა ზოგადად საბოლოო გადაწყვეტილებამდე. ევროპული საბჭო, აი გავრცელებული ინფორმაციით, წინასწარ გავრცელდა ეს დოკუმენტის ასე ვთქვათ ვერსია, ყველა ქართულ პოლიტიკურ ძალას მოუწოდებს, რომ კონსტრუქციული თანამშრომლობა ჰქონდეთ და დიალოგი შედგეს, რათა გადალახონ ერთგვარად პოლარიზაცია. თქვენ როგორ გაიგეთ ეს ასე ვთქვათ მითითებები? რა თქმა უნდა, ეს ოფიციალური დოკუმენტი ჯერჯერობით არ არის, მაგრამ აი წინასწარი ინფორმაცია სხვადასხვა წყაროებით, რაც ვრცელდება, რისკენ უბიძგებს ევროპული საბჭო პოლიტიკურ სუბიექტებს. დიდი მადლობა კითხვისთვის. ეს წინასწარ გავრცელებული ინფორმაცია, რა თქმა უნდა, ძალზედ სასიხარულოდ გამოიყურება ქვეყნისთვის სასიხარულოდ, იმიტომ რომ ხაზგასმულია, რა თქმა უნდა, არაერთი მიმართულებით წარმატება ჩვენი ქვეყნისა და მივაქცევდი ყურადღებას, მათ შორის, როდესაც ხშირად არის გამოყენებული ტერმინები იგივე სამომავლო გეგმებზე, როდესაც არის საუბარი და რეკომენდირებულ მიმართულებებზე, ყოველთვის საუბარია გაგრძელდეს მუშაობა და დაახლოებით ამ შინაარსით არის ხოლმე მოწოდებები, რაც ნიშნავს იმას, რა თქმა უნდა, რომ აღიარებულია ამ დრომდე საქართველოს პროგრესი ევროპის მიმართულებით და ეს არის ძალზედ სასიხარულო ამბავი. ეს შეიძლება ყველას არ უხაროდეს საქართველოში სამწუხაროდ, როდესაც ოპოზიციაზე საუბრობთ, მაგრამ ეს მართლაც ძალიან სასიხარულოა ქვეყნისთვის. რაც შეეხება თვითონ ამ დოკუმენტს და გავრცელებულ ინფორმაციას, ბუნებრივია, ჩვენ ახლა წინასწარ დასკვნებს ვერ გავაკეთებთ ამ დოკუმენტზე დაყრდნობით, ეს იმის გათვალისწინებით, რომ რა თქმა უნდა ეს განხილული უნდა იქნას, ჩამოყალიბდეს საბოლოო რედაქციით, შესაბამისად ეს იქნება შეფასების საგანი, მაგრამ წინასწარ მაინც, რა თქმა უნდა, ეს იმედის მომცემია ერთმნიშვნელოვნად, რომ ასეა სწორედ პროექტი ჩამოყალიბებული, როგორც ეს ინფორმაციაშია მითითებული. ბევრი რამ ხაზგასმულია, მათ შორის, რა თქმა უნდა, მე გამოვყოფთ მაგალითად ასოცირების დღის წესრიგის გათვალისწინებული ამოცანების შესრულებას და ამ თვალსაზრისით ძალიან შთამბეჭდავ რეზულტატებს, რომელიც ჩვენ ქვეყანას აქვს. ეს მართლაც დასაფასებელია და გახსოვთ თქვენ, ჩვენ აი ამ წლის განმავლობაში, შარშანდელი წლის განმავლობაში სულ საუბრობდით იმასთან დაკავშირებით, რომ იგივე ოპოზიციას მოუწოდებდით, რომ აი ასოცირების დღის წესრიგით გათვალისწინებული ცალკეული საკითხების ირგვლივ დისკუსიებში შემოსულიყვნენ, ემსჯელათ, ემუშავათ, მაგრამ ისინი არამც თუ ამ საკითხებზე არ მსჯელობდნენ და არ მუშაობდნენ, არამედ 12 რეკომენდაცია, რაც იყო განსაზღვრული, იმაში არ მოუკლავთ თავი, რომ რეალურად შედეგები ეჩვენებინათ, რეალურად მონაწილეობა მიეღოთ და პროცესში მონაწილეობა თავიანთ წვლილი შეეტანათ. საქმე იმაში გახლავთ, რომ აი ოპოზიციაზე სწორი მინიშნებაა, რა თქმა უნდა, ქვეყანაში ეს დეფიციტი არის, რასაც ქვია, რა თქმა უნდა, ჯანსაღი დისკუსია, ჯანსაღი დებატი. ეს პრობლემა არსებობს იმის გათვალისწინებით, რომ გახსოვთ, აი ძალიან ისეთი სახასიათო მაგალითი იყო დამოკიდებულებებისა, ვინ როგორი განწყობით არის, ასე ვთქვათ, დემოკრატიულ პროცესში ჩართული, ხელისუფლება და ოპოზიციაზე მაქვს საუბარი. ამ შემთხვევაში მარტივად და საკითხი 12 რეკომენდაციის მიღებისთანავე ხელისუფლებამ პირველი ნაბიჯი, რა თქმა უნდა, ესე შესახვედრა გაუწოდა ხელი ოპოზიციას, გამოაცხადა სამუშაო ჯგუფების შექმნის შესახებ. ამაზე ბევრჯერ მითქვამს, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ სულ არ იყო ხელისუფლების თვითონ შიგნით, აი ჩვენი გუნდის შიგნით, რა თქმა უნდა, მუშაობისთვის სამუშაო ჯგუფის აუცილებლობა არც იდგა დღეს რიგში. ამის მთავარი ფუნქცია იყო, რა თქმა უნდა, რომ გვეჩვენებინა ჩვენი განწყობა ამ მიმართულებით და გაგვეჩინა შესაძლებლობა კონკრეტული ფორმალური პროცედურები და ფორმალური ფორმატები, სადაც რეალურად ოპოზიციას ექნებოდა თავისი კონკრეტული ადგილი, როლი განსაზღვრული, რომლითაც მას შეეძლო კონტრიბუცია. თუმცა სამწუხაროდ ოპოზიცია იმხანადვე სრულიად უარგუმენტო, სრულიად
ძალიან არარსებულ სკეპტიციზმზე დაყრდნობით გამოაცხადა, რომ ისინი არაპირებდნენ მონაწილეობას ამ სამუშაო ჯგუფებში. ეს სამწუხარო რეალობა იყო, მაგრამ ასე მოხდა. აქვე მინდა ვთქვა, რომ ამას ვარ ვიტყვი, რა თქმა უნდა, მთლიანად ოპოზიციაზე, ვიტყვი, რა თქმა უნდა, მათ ძირითად ნაწილზე, უდიდეს ნაწილზე და რამდენიმე გამონაკლისი რომ არა, პრაქტიკულად ეს პროცესი, აი ამ რეფორმების განხორციელებისა, რომლის შედეგადაც ჩვენ მივაღწიეთ იმ ეტაპს, როდესაც კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით არსებობს დადებითი რეკომენდაცია, ჩვენ მივაღწევდით დამოუკიდებლად მხოლოდ ჩვენ ხელისუფლების ნამუშევრის შედეგად და ამაში არ იქნებოდა ოპოზიციის როლი. აი მხოლოდ რამდენიმე საგამონაკლისო შემთხვევა იყო, როდესაც ოპოზიციონერების ჩართულობა ვიხილეთ. Და ეს მართლაც ძალიან სამწუხარო. Არა და ყოფილიყო შეიძლება სხვანაირად. Შეიძლება ყოფილიყო ოპოზიციის აქტიური მონაწილეობით, კონსტრუქციული მონაწილეობით. Შეიძლება პირიქით გარკვეულ ეტაპზე ვთქვა, თუნდაც ეს კამათი ყოფილიყო ყველაზე მეტად სასურველი რამ, რასაც შეიძლება ელოდებოდნენ იგივე ჩვენი ევროპელი კოლეგები ხო საქართველოში დეპოლარიზაციის შემცირების მიმართულებით. გახსოვთ თქვენ რომ ამაზე პირველივე დღიდან ასე ამბობდით, რომ ჩვენ ხელში არის 11 პუნქტის შესრულება. მე-12-ს რაც შეეხება, აქ სამწუხაროდ ორ სუბიექტ შორის ურთიერთობაზე როდესაც არის საუბარი, მარტო აქ უბრალოდ შეუძლებელია რაიმე რეზულტატი ვაჩვენოთ. მიუხედავად ჩვენი გაწვილი ხელისა, სამწუხაროდ მივიღეთ ცივი უარი. ახლა სიცივეს გრძნობს ოპოზიცია ამ მრჩევლისგან, ამის გამო მათ შორის. თქვენც აღნიშნეთ ბატონმა, რომ ოპოზიციის ნაწილიო და სწორი მინიშნება არის დასავლელი პარტნიორების მხრიდან დეპოლარიზაციასთან დაკავშირებით. აი, მაინტერესებს პრეზიდენტის როლი როგორია ამ შემთხვევაში? იცით რატომ გეკითხებით? ლამის ყოველდღიურად ვრცელდება სხვადასხვა სახის ინფორმაცია, რომ მას უქმნიან პრობლემებს. მაგალითად, ბოლოს ითქვა, რომ ლექციების ჩატარების, საჯარო ლექციის ჩატარების უფლებას არ აძლევენ, როგორც თავად ამბობს. და ეს უკავშირდება რაღაც ქვეყნის ევროპულ მომავალს. ხომ არ ხდება ხელოვნურად ამ თემით სპეკულირება, ევროინტეგრაციას გულისხმობ? სიმართლე გითხრათ, მეც მრჩება ასეთი შთაბეჭდილება, რომ საზოგადოდ ამ თემასთან დაკავშირებით ბევრი ცდილობს დაზიანებას, მაგრამ გავიხსენოთ უბრალოდ, პრეზიდენტ შეეძლო ძალიან კარგი როლის შესრულება ამ მიმართულებით, მათ შორის დეპოლარიზაციის მიმართულებით და ყველას, ოპოზიციასაც, პრეზიდენტსაც ამ შემდეგ. მაგრამ აღმოჩნდა სამწუხაროდ ისე, რომ თავიანთი აი ეს არჩეული ტაქტიკით, თუ არ ვიცი რიტორიკით, სამწუხაროდ ძალიან ბევრწილად განაპირობეს ამ შემთხვევაში დიდი რისკების გაჩენა იმ მიმართულებით, რასაც ქვია შემდგომ ეტაპებზე გადანაცვლება საქართველოსთვის ევროინტეგრაციის გზაზე. შექმნეს პრობლემა იმიტომ, რომ ეხლა გახსოვთ თქვენ მაგალითად როგორ წარიმართა ეს პროცესი, მოყოლებული 2022 წლის ივნისიდან მოყოლებული, აგერ წლევანდელი წლის 8 ნოემბრამდე. მუდმივად, აი გაუთავებლად იყო ლაპარაკი იმასთან დაკავშირებით, რომ პირველი საქართველო ჩამორჩენილი ქვეყანა ასოცირებულ ტრიოში, მიუხედავად იმისა, რომ ამის არავითარი საფუძველი ასეთი განცხადების გაკეთებისთვის ობიექტურად არავის არ გააჩნდა. დღეს თვითონ ევროპა ამბობს და თვითონ ევროპაში საუბრობენ იმასთან დაკავშირებით, რომ დიახ, რა თქმა უნდა, შარშან დაშვებული იქნა შეცდომა, იმიტომ რომ ძალიან მალევე, როდესაც ის გადაწყვეტილება იყო მიღებული, რა თქმა უნდა, ძალიან მალევე გამოქვეყნდა იგივე შეფასებები ცალკეული სახელმწიფოების მდგომარეობის შესახებ და ნახავ, ყველამ თავის თვალით ნახა, წაიკითხა ის, რომ მაგალითად ანტიკორუფციული მიმართულებით, გინდა სამართლის უზენაესობის მიმართულებით, ნებისმიერ მიმართულებით საქართველოს ჰქონდა ბევრად უფრო შთამბეჭდავი მონაცემები, მაჩვენებლები, ვიდრე მაგალითად მოლდოვას და უკრაინას. ჩვენ ამდილად არ გვაქვს, რა თქმა უნდა, არც შეჯიბრის სურვილი და ასე შემდეგ, მაგრამ რა თქმა უნდა, ამ დამონათების მიზნით გაკეთებულ განცხადებებს, რომ თითქოს საქართველოს ჩამორჩენილი სახელმწიფოა, კატეგორიულად ვერ დავეთანხმებით. ყველას ღმერთმა ხელი მოუმართოს, მაგრამ ჩვენ ქვეყანას ნამდვილად არაფერი აქვს დასაყვედრებელი, წამოსაძახებელი და თავში ხელწამოსაკრავი. ნამდვილად არ არის ეს ასე. ამიტომ, როდესაც ამ თემებზე ვსაუბრობთ, ეს უნდა გავითვალისწინოთ, რომ რეალობა, რეალურად დამახინჯებული რეალობის ტირაჟირება, ეს გახდა, ასე ვთქვათ, მთავარი ინსტრუმენტი ოპოზიციის ხელში და სამწუხაროდ ამას აყვა სალომე ზურაბიშვილიც იმხანად. მოგვიანებითაც სამწუხაროდ, აი ახლა როდესაც 8 ნოემბერი გადავლახეთ, ველოდებით 15 დეკემბერს და როგორც ჩანს ოპოზიცია ახლა კვლავ ერთგულია ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, მის მიერ არჩეული ამ ცუდი ტაქტიკისა. გახსოვთ თქვენ ჯერ კიდე 2013 წლიდან მოყოლებული თუ 12 წლის 1 ოქტომბრიდან მოყოლებული, სულ არჩეული აქვთ ეს არასწორი სტრატეგია ამასთან დაკავშირებით, რომ უნდა რაღაცნაირად უნდა მიაკრან ხელისუფლებას რაღაცა არასწორი იარლიყები და ხშირად რო გამეორებენ რომელიმე ტოპონიმს, ეს არის თითქოს ასე ვთქვათ მათი დისკუსიის ხერხი, მაგრამ სამწუხარო რეალობაა ეს, ასეთი ოპოზიციის ყოლა, მაგრამ ნუ ეს არის რეალობა. შესაბამისად საფუძველი ამას ობიექტურად არ გააჩნია, რეალურად უნდა ვთქვათ, რომ
აი ასეთი კრიტიკული განცხადებები, ასეთი დამოკიდებულებები, რა თქმა უნდა, ქმნის დაბრკოლებებს, არ არსებ, აი არასაჭირო დაბრკოლებებს ქმნის ქვეყნისთვის, მათ შორის ევროინტეგრაციის მიმართულებით. მარტივად დგას საკითხი, იცით, 9 საკითხია მაგალითად, რომელთან დაკავშირებითაც ევროპელები ისურვებდნენ ჩვენი მხრიდან მუშაობას, წინსვლას, განვითარებას და გაუმჯობესებას. განა რა უდგას წინ, რომ დავსხდეთ თითოეულ ასეთ საკითხთან დაკავშირებით, ვინს ჯელოთ კონკრეტული ინიციატივები, მოიტანონ აი კონკრეტული ინიციატივები დისკუსიის ფორმატში. არ არის აუცილებელი თან რაღაცა გარკვეული არაცუდი გაგებით, აი პროვოკაციული ასე ვთქვათ ინიციატივების წამოყენება ამ მიმართულებით, ახალი განხეთქილების ვაშლის მუდმივად აი შემოთავაზება, აი სულ ამ ფუნქციის დაკავება არ არის უბრალოდ ის, რაც თან რა არის, ცით, არც შედეგის თვალსაზრისით არის გამართლებული და თან მოსახლეობაც ამას ძალიან კარგად აღიქვამს, ხვდება ჩანაფიქრს და შესაბამისად რეაქციაც აქვს რელევანტური. ბატონო მიშა, ეს უნივერსიტეტთან დაკავშირებული ცოტა ცხელი თემაა, ლექციის ჩატარება, არ ჩატარების საკითხი და აქვე კითხავთ, ხომ არ ხდება უნივერსიტეტის პოლიტიზირება ამ შემთხვევაში? ხო, ეს რა არის, ცით, მე ვერ გეტყვით ახლა ამ წუთას ესე დეტალებში ნამდვილად არ ჩამიხედავს, მაგრამ ერთი რამ შემიძლია ნამდვილად ვთქვა. ამ საკითხებს ხშირ შემთხვევაში მომხდარა ასე და ეს მაფიქრებინებს, რა თქმა უნდა, რომ შეიძლება ამ შემთხვევაში იყოს მცდელობა, რომ იგივე ახალგაზრდებთან ურთიერთობაში, იგივე უნივერსიტეტთან ურთიერთობაში შეიძლება იყოს მცდელობა, რომ რაღაცა ფორმით საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის ასეთ თემების გამოყენება, გახურება ასეთ თემების რაღაცნაირად გახდა თითქოს რაღაცა დამახასიათებელი ჩვენი ოპოზიციური სპექტრისთვის და არ არის ეს კარგი რამ. რა თქმა უნდა ჯობია, რა თქმა უნდა ყველა იყოს გაცილებით თავშეკავებული ვიდრე არის და შესაბამისად გაცილებით უფრო ფრთხილი, როდესაც ისეთ მნიშვნელოვან თემებს ეხებია, როგორიც მაგალითად ეს გახლავთ. არაერთხელ მომხდარა სხვათაშორის, რომ ასე გაკეთებული განცხადებები მე ამის მიღმა აღმოჩენილა სრულიად სხვა გარემოებები და შესაბამისად ამის საფუძველზე გადაწყვეტილებები სრულიად განსხვავებულად ჩანს ხოლმე, ვიდრე ეს შეიძლება ერთი ასე ვთქვათ წამოძახილით ემოციურ ფონზე სხვანაირად ცდილობდეს ვინმე რომ საზოგადოებას მოაჩვენოს. კარგით, ელთოს მინისტერიალზე მინდა კითხოთ. ჯერ იყო ნებალთა ღელვა დასწრებასთან დაკავშირებით, შემდეგ აი ლავროვის გზავნილებთან მიმართებაში, რომ დარბაზში რატომ იჯდა საგარეო უწყების ხელმძღვანელი და რატომ ისმენდა მის გზავნილებთ. ზოგადად ამ ფორმატის გამოყენების მნიშვნელობაზე, რომ გვითხრათ, რა პოლიტიკური ბენეფიტების მომტანია ეს პლატფორმა? კი, ჯერ ერთი უნდა ვთქვათ, რომ ჩვენს მიერ არჩეული, ზოგადად ქვეყნის მიერ არჩეული, ასე ვთქვათ, სტრატეგია თუნდაც დეოკუპაციის მიმართულებით არის ყველასთან თანამშრომლობა, რა თქმა უნდა, რომელიც გულისხმობს არასაომარი ხერხების გამოყენებით, მაგრამ ყველა დიპლომატიური საშუალებით ქვეყნის ოკუპაციის წინააღმდეგ ბრძოლა. ეს არის ჩვენი გაცხადებული პოლიტიკა, ჩვენი გაცხადებული გეგმა. ამას ემხრობა თან ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობა. ეს ნიშნავს იმას, რომ მაგალითად ისეთი ფუნქციურად მნიშვნელოვანი საშუალება, როგორიც არის თუნდაც ეს ორგანიზაცია და მის მიერ ჩატარებული ეს მინისტერიალი არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი. აი სად უნდა წარმართოთ უბრალოდ დიპლომატია, თუ ჩვენ მაგალითად გაეროს გენერალური ასამბლეის სხდომაზე არ დავესწრებით, იმიტომ რომ სადღაც ვთქვათ რომელიმე თანამდებობის პირი მონაწილეობს რუსეთის ფედერაციიდან. სად თუ არა, რა თქმა უნდა, იგივე ევთოში, სად თუ არა აი ევროკავშირის შესაბამის ფორმატებში, რომელიც შეიძლება იძლეოდეს ასეთ შესაძლებლობას. რა არის, ცით, არ შეიძლება უბრალოდ არ გავითვალისწინოთ, ავყვეთ რაღაცა ემოციებს და არ გავითვალისწინოთ უბრალოდ ის პრაგმატული საჭიროებები, რომელიც ჩვენ ქვეყანას აქვს. არ შეიძლება, რა თქმა უნდა, რომ ემოციურად უდგებოდეთ ამ საკითხებს, მხოლოდ და გვერდზე გქონდეს გადადებული ყველანაირი პრაგმატული არგუმენტაცია. თუმცა რასაკვირველია, იქ იყო საშუალება, რომ მათ შორის ემოციურად გაწონასწორებულიც ყოფილიყო განცხადებები, რომელიც გააკეთა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო და სწორედ აი ამისთვის ეს იყო, რა თქმა უნდა, წარმატებული შესაძლებლობა საქართველოსთვის, რომ ყველაფერი, რაც სათქმელი იყო, იქ თქმულიყო. აი ეს განა შეიძლება, რომ ეს უყურადღებოდ დარჩეს. იქ როგორ შეიძლება მაგალითად დემარშისთვის ყოფილიყო ეს გამოყენებული ნაცვლად იმისა, რომ ის სათქმელი, რომელიც თქვა საგარეო საქმეთა მინისტრმა და თქვა ბრწყინვალედ, ეს ყველაფერი არ ყოფილიყო გამოყენებული აი ამ მიზნებისთვის. უბრალოდ აი ასე მარტივად განსაჯოთ. ესე იგი იყო ალტერნატივა, ხო, რომ ჩვენ გაგვეკეთებინათ დემარში და შესაბამისად არ დავსწრებოდით ამ ღონისძიებას. ამის ნაცვლად ჩვენ შეგვეძლო დავსწრებოდით და შესაბამისად გვეთქვა ის, რაც სათქმელი იყო და გვეთქვა მათ შორის ოკუპაციასთან დაკავშირებით. რატომ არ უნდა გამოგვეყენებინა ეს შესაძლებლობა, ჩემთვის ეს გაუგებარია. მაგრამ აქ რაც ყველაზე მეტად საყურადღებოა, ალბათ იცით, აი თავდაპირველად გაკეთებული განცხადებები იყო ყველაზე მეტად საინტერესო. გახსოვთ თქვენ ოპოზიციის ტონი?
ტონი და რიტორიკა იმასთან დაკავშირებით, რომ აი საქართველოს ხელისუფლებას მორიგი თავდასხმების ტალღა აწყეს ამასთან დაკავშირებით და მსჯელობა იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ თითქოს და ნუ მოკლედ აი შორს მომავალი დასკვნები გამოიტანეს და ნუ მოკლედ აი ღირსებას გვიწუნებდნენ რაღი გამგზავრების გამო. და მე აღმოჩნდა მოგვიანებით, რომ იმავე ღონისძიებაზე ჩასული იყო ენტონი ბლინკენი, იმავე ღონისძიებაზე ჩასული იყო ჯოზეფ ბორელი. აი ამასთან დაკავშირებით როგორი იქნება საინტერესოა იგივე განცხადებები? ეს სახასიათოა, იცით, აი ძალიან დამახასიათებელი გახდა, რაღაცა ნიშანთვისებასავით დასჭირდა ოპოზიციას, რომ აკეთებენ განცხადებებს, რომელიც მეორე პრაქტიკულად ძალაუნებურად აღმოჩნდება იგივე თავდასხმად, მაგალითად ევროკავშირის რომელიმე ძალიან მაღალი თანამდებობის პირზე, შეერთებულ შტატებზე და ასე შემდეგ. ახლა დადგეს ვინმე და პასუხი აგოს მათ შორის ასეთ გაკეთებულ განცხადებებთან დაკავშირებით. ამიტომ დიახ, რა თქმა უნდა, იყო თანმიმდევრული, ლოგიკური, პრაგმატულად, აბსოლუტურად სწორი და სხვა შორის ემოციურადაც არაფერი დაეწუნებოდა იმ ფაქტებს, რაც უკავშირდება აი ამ ბოლოდროინდელ მინისტერიალს. გასაგებია, სავარაუდოდ გლობალურ პოლიტიკაში კიდევ უფრო სხვა სურათი იქნება უკვე ახალი წლის შემდეგ და მე ვნახოთ, ვინ როგორ ივაჭრებს. კარგით, აურზაური, სადაც ლოგიკა არ არსებობს, ასე შეაფასეთ მაგათაც ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე პროცესები. არჩევნებამდე მიაღწევს თუ არა ეს პარტია, როგორ ფიქრობთ? ნახოთ, ყოველ შემთხვევაში გამორიცხულია ისე მიაღწიოს, როგორც თუნდაც გასულ არჩევნებზე იყო წარმოდგენილი. აი ამ შესაძლებლობებით და ამ მასშტაბებით რო ვერ მიაღწევს, ამაში ნამდვილად დარწმუნებული გახლავართ. ისე შემიძლია ვთქვა, რომ პრაქტიკულად ეს პარტია დღეს აღარც არსებობს. იმ სახით ყოველ შეიძლება სახელწოდება შენარჩუნებული აქვს, ცალკეული მესვეურები ასე ვთქვათ ისევ იქ ადგილზე არიან, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს არის იგივე პოლიტიკური პარტია, რომელიც იყო თუნდაც 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე. რეიტინგებს დავაკვირდეთ, უბრალოდ თვითონ იძახიანო 16% ამ შემთხვევაში, აი ამ დიდი გრანდიოზული გაერთიანების შემდეგ, ხო, ის ბატონი ვაშაძე რო გაუერთიანდა პოლიტიკურ გუნდს, შესაბამისად იხათ იძახიანო მაქსიმუმ 16% აქ მან და მიძახიან უბრალოდ ეს ამბიციურად, რომ არის მზარდიო ეს ისაუბრები. სინამდვილეში არაფერი მზარდი არ არის, კატასტროფულად ეცემა და ყოველდღიურად ეცემა. აი 16% რო განაცხადა ბატონმა ხაბეიშვილმა ბოლოს, ხო, საკუთარი რეიტინგი, აი იმის შემდეგაც ისეთი გადაწყვეტილებები მიიღეს, რომლის შედეგადაც ალბათ უნდა ივარაუდოთ, რომ მინიმუმ 5%-ით მაინც ეს მხარდაჭერაც ალბათ მათ მიერ ნავარაუდოთ დებით, რომ შეიძლება რეალურად ამდენიც არ კონდეთ, კიდე უფრო შემცირებული იქნება. მოკლედ, აი უმძიმეს მდგომარეობაში არიან. კი, არის ეს, რა თქმა უნდა, ძალიან მოზომილად ნათქვამი, რომ ეს არის აურზაური. თუმცა მოუზომავი სიტყვების თქვი და ეს გულისხმობს მაგალითად პოლიტიკურ აგონიას, რა თქმა უნდა. არის ეს პოლიტიკური აგონია, სადაც რა თქმა უნდა, იქ ლოგიკურად აღარ ფუნქციონირებს, არავითარი ლოგიკა აღარ შეინიშნება. რა ლოგიკა უნდა იყოს პოლიტიკური პარტიის მოღვაწეობაში, რომელიც გამოდის ერთ მომენტში, ვთქვათ, მანიფესტს გამოსცემს თუ არ ვიცი, აინიცირებს და ამ მანიფესტის შედეგად, რომელსაც ქვია, რომ გამაერთიანებელი უნდა იყოს, ამის სრულიად საპირისპირო მიზანი აქვს, ჩანაფიქრიც სხვა აქვს და რეალურად შედეგსაც სხვა იწევს. ამ დრომდე თუ კი ამ პოლიტიკურ პარტიაში იყო ორი დიდი ფრთა, ასე ვთქვათ, ხო, ახლა გაჩნდა უძევ ბევრი რამდენიმე ფრთა. იმიტომ რომ რასაკვირველია, მათ შორის იმ მანიფესტის შედეგად დამდგარი შედეგებით არ აღმოჩნდა კმაყოფილი ერთიანი, ასე ვთქვათ, კონსოლიდირებული სიმრავლე ამ პოლიტიკური პარტიის და იქ გაჩნდნენ, რა თქმა უნდა, ამ იდეის სრულიად საწინააღმდეგოს მქადაგებლები. ეს ბუნებრივია, ეს აბსოლუტურად სწორი რამ არის. მეცაც გეტყვით, იქ თვითონ სააკაშვილიც დაბნეულია, იმდენი ამბავი დაატრიალეს და მისი ყოველი განცხადება ამ საკითხებთან დაკავშირებით არის აბსოლუტურად შეუთავსებელი ერთმანეთთან. ესეა, იმიტომ რომ ხან გამოდის და ამბობს, თქვათ, რაღაცა მკაცრი განცხადებებით გამოდის, რომ ვინც ერთიანობას არ, თქვათ, შეეგუება და ასე შემდეგ, მათ მიმართ თითისკნევით არის დაკავებული, მეორე წუთში გამოდის ინიციატივებით გაერთიანებასთან დაკავშირებით. მოკლედ, თან ის შემთხვევა არ არის, როდესაც თაფლოშკველი და მათ რახით ეგებება მოწინააღმდეგეებს. მოკლედ, აი ძალიან მძიმე დრო უდგას ნაციონალურ მოძრაობას. რეალურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნაკლებად სავარაუდებელია, რომ ასე ვთქვათ, საერთოდ მიაღწიოს ამ პოლიტიკურმა გაერთიანებამ არჩევნებს. ყოველ შემთხვევაში მე გულისხმობ იმას, რომ იმავე მასშტაბებით და იმავე საშუალებებით, რესურსებით, როგორც დღეს არის, რეალურად ეს ჩემი აზრით ნაკლებად მოსალოდნელი. ალბათ ამ დაშლის შედეგად, აი ამ პოლიტიკური პარტიის დანაწევრების შედეგად, რეალურად მივიღებთ ალბათ რაღაცა ახალი ტიპის ორგანიზაციებს, მათ შორის ეს იქნება ალბათ მელიას დაჯგუფების, ახლა კიდე ახალი დაპირისპირების შედეგად კიდე ვიღაცის დაჯგუფების და ასე შემდეგ, აი ამ რეზულტ
მოიწევს. ყოველ შემთხვევაში მთავარი რა არის, ცით ამ მნიშვნელოვან პერიოდში, საქართველოსთვის მნიშვნელოვან პერიოდში, ეს ხალხი დაკავებულია რეალურად რით. დაინგრათ პოლიტიკური პარტია, წარმოვიდგინოთ შენობა, რომელიც დაინგრა და ახლა ამ ნანგრევის სამშენებლო მასალიდან ვინ მეტს გაიტანს ახალი შენობების ასაშენებლად, აი ამ საქმით არიან დაკავებული. რეალურად ეს პოლიტიკური ლიდერები სწორედ ამაზე საუბრობენ და მათი ძირითადი საზრუნავი სწორედ ეს გამხდარა ამ ბოლო ხანების განმავლობაში. საინტერესო საარჩევნო წელი გველის. ნახოთ, რა სიზამს თავად ელექტორატი და ამომრჩეველი. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. თქვენ უსმენთ ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარეს.